საკმაოდ მწვავე საჯარო განცხადება იმის თაობაზე, რომ მეგრულ ენაზე წიგნები ოკუპანტის ხელით არ უნდა იწერებოდეს, მეგრული ვიკიპედიის რედ კოლეგიამაც გააკეთა. ისინი ქართულ საზოგადოებას ამ თემაზე დისკუსიების დაწყებისკენ მოუწოდებენ. როდესაც საზოგადოება და მასმედია აშუქებს, ასე ვთქვათ, ამ საქმიანობის ერთ ხარეს, რომ ცალსახა ცუდი არის, უნდა დავსვათ შეკითხვები, რატოა ცუდი, რატო იყენებს, ვთქვათ, რუსეთის ხელისუფლება ჩვენსავე კულტურულ მემკვიდრეობას, ჩვენს აწინააღმდეგოდ. Пасохи არის ძალიან მარტივი, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებას გააჩნია ფობიები, შიშები ამის მიმართ, როდესაც დაიძლევა, ასე ვთქვათ, ფობიები და საქართველოს სახელმწიფო გადადგამს ნაბიჯებს შესაბამის, როცა მსგავსი აქტივობები სიტყვაზე წიგნის გამოცემა იქნება თუ მედიის გაკეთება თუ გაზეთის გაკეთება საქართველოს სახელმწიფოს პატრონაჟით, რუსეთი იმ წამსვე ხელს აიღებს მსგავს მედებებს. ჩვენ ასე გვჯერა.